ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი გახლავთ მომღერალი, რომელიც გიყვართ, მშვენიერი ქალბატონი, რომელიც აი ახლა ამშვენებს ჩვენს უდარდელ სტუდიას ნარგამინში და ემთხო შენი ახალი სიმღერის პრემიერას. ხოთიშურის აქვე მსურს აღნიშნო ისიც, რომ გუშინ ვიხილე აი ამ ახალ სიმღერაზე, რომელიც აი ახლა დაპრემიერდება კლიპი, ანუ ვიდეო რგოლი, ძალიან მომეწონა. ხო, რაღაცა მეც მგონი, რომ ისეთი გამოვიდა, არა პრეტენზიანი და ძალიან ლამაზი თბილი, ისეთი კეთილი ვიდეო რგოლია. სევდიანი, აი მე ამ დროს არ ვფიქრობ, რომ არის სევდიანი. იცი როგორი სიმღერაა, პრინციპში მიტოვებულ ქალებს ეხა სევდიანი, აბა რა არის, ეხა ვინც ისმის ყოველას რაღაცა, ისეთი ყოველას აქვს ალბათ ეს მომენტი ცხოვრებაში, რომ ყოველას ქონია უფრო სწორად ეს მომენტი, რომ ვიღაცას დაუტოვები, ან თვითონ დაუტოვებიათ. ხო, ანუ მაგრამ ის მაინც ყოველ აი ეს რა არის, იცი, ჩემი რაღაც დევიზი კი არა და რაღაცნაირად აი ჩემი ცხოვრების ის არის, რომ არასოდეს არ უნდა მოდუნდე. მითუმეტეს ან კლიპში ხა ან ყავს შენ მეგობრებმა ითამაშა საჩეთ ერანი სახეობი არის ჩეულებრივი ჩემი დაქალები, რომელსაც აი რაღაც ტკივათ, რაღაცა უხარიათ, ანუ ჩვენ ქალები არიან პრობლემებში, ნუ რაღაცები და ნუ აი ყოველას ყოველმ რაღაცა ისე განასახერა თავიანთი თავი და ანუ მაინც ლამაზები არის, ეს მინდოდა რომ გამესვა ხაზი, რომ მაინც ლამაზები არიან და როცა რაღაცა ცუდი ხდება, ყოველთვის რაღაც ახალი შანსები ჩნდება ცხოვრებაში, ამიტომ ეს არ არის ის, რომ აი ვიღაცა წავიდა ამ პრინციპში, ის რაღაცა ძველი რომ ძველს წერტილი რომ არ დაუსვათ, ის ახალიც ვერ დაიწყება, ხო? მაგრამ ის ძველიც სადღაც სადამ გაწყდება, დაიწყება ცუდი, ხო რაღაც ეტაპი ხო იყო კარგი, ანუ რაღაც ყველაფერი მაინც პოზიტიურად და იდეა თვითონ აი ამ სიმღერის, მე როგორც ვიცი, ანუ სიმღერის ავტორი შენ ხარ, ხო? ანუ ის ეკუთვნის, აი საიდან წამოვიდა, ხა როგორც შენ აღნიშნე, თუნდაც ჩემი მეგობრები იღებენ, ხო, ამ ვიდეო რგოლში, ანუ ვინმე ზეგავლენის ფონზე, ანუ გადაწყვეტა ეს ზოგადად გარემოცვაში ხდება ძალიან ბევრი და ხშირი ეგეთ სიტუაცია, სამწუხაროდ არ ვიცი რატო, მაგრამ არის ესეთი სიტუაციები, რომ გოგონები ძალიან კარგი გოგონები არიან მარტო და აი რაღაცა ნუ გულის ხო რაღაცა ერთყობა ბევრი ინფორმაცია, ხო მოდი ჩემამდე, თან ეხა მე ვარ ხმათაშორის მეგობრებში რაღაცა იმედი ხო მე ყოველთვის რაღაცა პოზიტიური, რა ის უმინდა რომ რაღაც კარგი ისმის, რჩევა მივცე, ხო ისეთ რჩევა მივცე, ისეთი კი არა, მე რომ მინდა იმის შეულში შევდივარ, გამოდივარ და ესე ვაძლევ რჩევას ადამიანს, იმიტომ რომ არც არაფერი არ მთავრდება და ყველაფერი გრძელდება და ძალიან კარგად იქნება და ნუ მოკეთა ეს რაღაცა, ეს უცებ აი მეგობრები ისე ჩემთან სახლში და დავჯექ პიანოს და არ ვიცი უცებ რაღაცა ეს მელოდია მოვიდა და მინდოდა ხმათაშორის რაღაც ისეთი გამოკეთებინა რაც შეუყარდებოდა ხალხს. დაიგე? მინდოდა რომ ხალხამდე მას ისეთი ყოფი, ხალხური ყოფილიყო ეს ყველაფერი და არა ისეთი რომ მარტო მე მომწონებდა და დაუშვათ ხევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე გასაგებია. მინდოდა რომ ეს ყველაფერი მეთქვა ძალიან ხმამაღლა, მაგრამ იმიტომ მეთქვა რომ მაინც ვიყოთ ლამაზები და მაინც ვიყოთ მოუაროთ ძალიან მაგრა თქვენ თავს რომ ყოველთვის სასურველები ვიყოთ და ვიყოთ ისეთები რა, ხიარულები მაინც რა. ეს ერთგვარი რაღაცა დევიზისავით გამოდის, ხო? შენი სიმღერა, ანუ ბევრის მთქმელია მე როგორც მივხვდი. Ну, равуқо гулс, принципе სიმღერას ქვია равуқо гулс. ხო, ну гули არის. აი, როდის დაიწერა ეს სიმღერა? ხა მე როგორც ვიცი, შენ რაღაც გარკვეულ სიმღერებს წერ ხოლმე, შემდეგ შემოდებ ამ თაროზე, გავიწყდება ის რომ მიიტანო რადიოში, იგივე ტელევიზიაში და ეს სიმღერა, ანუ როდის დაიწერა, როდის შეიქმნა? ეს სიმღერა ყველაზე ოპერატიულად მოხდა ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ ვიცი რატო მე მოვინდომე, ანუ არავინ არ ჩარეულა ისე, ანუ მე მოვინდომე სიმღერის გაკეთებაც მე რეკობას მესხიას დავადექი თავზე და ეხა მეთხარი ეს უნდა გამიკეთო ძალიან მალე. თქო და კომამ თამიდან ვერ გაიგო რა იყო. მეთხარი ხა ეს ანუ ავაწყობინე ფაქტურად ერთად გავაკეთეთ ეს სიმღერა. ნურკობა რა თქმა უნდა ეს თავის მეგრული ტვინით და ესეთი სისხარტით მოვიკითხოთ კომა და ნიჭერი ბიჭი. უცებ გაიგო და აუღო ალღო უკვე რა მიხვდა რა უნდა რა მინდოდა და ძალიან ესე მარტივად პროექტი. ხო, მეგრულა ჩემო იჭრა იმერიანთან და თავის ისეთი სხარტი გონებით გააკეთა ის რაც მინდოდა.